vă sprijine că ați spus de care ați adus nu ce înseamnă, că au drept vorba și are zalele în bărbie și în tot zalele în bărbie partii rotului. Și ce înseamnă, că au drept vorba și are zalele în bărbie și în tot zalele în bărbie partii rotului. Și ce Quella categoria sta alla dopas, cioè dove una vita alla dopas. Avrebbe stato quasi xmeni, a tu in sei dove vai un anno già fisso avrebbe sacco modo parto na tesa o cavshirzia sa o stevri agretvi aris apebia. Ვისაუბრეთ იმ კულტურულ, სოციალურ თუ ეკონომიკურ, აგრეთვე ფსიქოლოგიურ გარემოებზე, რომელიც გათვალისწინებით შესაძლებელია მსხვერპლმა თავი შეიკავოს სამართალდამცავ ორგანოებთან თანამშრომლობისაგან. Მივაწოდეთ მათ ინფორმაცია პოლიციელის სამოქმედო სახელმძღვანელო ინსტრუქციაზე, რომლის მიხედვითაც პოლიცია გამოიტანს გადაწყვეტილებას შემაკავებლების გამოცემის თანხმობაზე და აღნიშნეთ იმ აქტიურობის შესახებაც, რომელიც უნდა გამოიჩინოს საზოგადოებამ, რათა ვითანამშრომლოთ სრულყოფილად სამართალდამცავ ორგანოებთან, რომ მოვახდინოთ სხვერპლის დაცვა. Ფიქრობ, ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა გამოდგა და სრულდება გამოთქვის მზაობა, რომ აქტიურად ჩაერთვენ ამ კამპანიაში, რომ მსგავსი პრობლემები საქართველოში აღარ იყოს. Ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტებთან შეხვედრა, მათი ცნობიერების გაფართოება და სამოქალაქო პასუხისმგებლობის ზრდის ხელშეწყობა ამ თვალსაზრისით და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ეს ხელოვნების უმაღლესი სასწავლებლებია, რადგან თითოეულ მათგანს შეუძლია თავის შემოქმედებითი სიტყვა თქვას ამ საკითხთან დაკავშირებით. ძალადობის წინააღმდეგ მიღებული ყველა ზომა, თუ ეს არ იქნება ძალადობრივი, მიმაჩნია მხარდასაჭერად და საჭიროდ. დღეს სამი სახელმწიფო უნივერსიტეტი შევიკრიბეთ აქ, იმისთვის, რომ უფრო ძირეულად გავეცნოთ აი იმ პრობლემებს, რა პრობლემების წინაშეც დღეს ჩვენ დგავართ და ჩვენ ჩვენი საქმით ვეცდებით შეუერთდეთ ამ კამპანიას. ჩვენ შეიძლება კარგად ვერ ყველოდეთ კანონებში და იურიდულად ვერ ვიყოთ კარგად ჩახედულები ამ საკითხში, მაგრამ ჩვენ აი ამ პროტესტს რაღაცა დავაფიქსირებთ ჩვენივე საქმით.